მასშტაბებით სასერტიფიკაციო გამოცდა ფიზიკაში 2026 წელი ამოცანა ნომერი 30. ზამბარაზე მიმაგრებული სხეული ირხება წრფის გასწვრივ ჰარმონიულად ამპლიტუდითა და t პერიოდითო და ჩვენი მიზანია განსაზღვროთ t მესამედ დროში ამ სხეულის მიერ გავლილი მაქსიმალური მანძილი. ჩავწეროთ მოცემულობა. მოცემული გვაქვს ამპლიტუდა ხევის, აგრეთვე დელტა t, ესე იგი ის დრო რა დროშიც გვაინტერესებს ჩვენ სხეულის მიერ გავლილი მაქსიმალური მანძილი რა არის, ეს ტოლი არის t მესამედის, ხო, ასე. და ჩვენ უნდა განსაზღვროთ ისი ტოლი არის ეს მაქსიმალური ამ შუალედში. ხო, ეხლა ჰარმონიული რხევა გვაქვს და ჰარმონიული რხევა შესაძლებელი აღიწეროს როგორც სინუსით, ასევე კოსინუსით, კერძოდ x უდრის a კოსინუს ომეგა t-ს პლუს φ ან x უდრის a სინუს ომეგა t-ს პლუს φ. ორივე აღწერს ერთი და იგივე პროცესს და ამ პროცესის დასახასიათებლად პირობითად ავირჩიოთ პირველი. მეორე შეგვიძლია თუ არა აქვს მნიშვნელობა, შედეგზე გავლენას არ იქონიებს. და აქედან ჩვენ რა გამოგვდის ახლა? აქედან დროის საწყის მომენტში, როცა t უდრის ნულს, ეს ჩვენი მერხევის სხეული იმყოფება x1 უდრის x1 უდრის, ახლა t-ს მაგივრად აქ თუ ნულს ჩავსვათ, აი ეს წევრი აღარ გვექნება და გამოგვივა რომ x1 უდრის a კოსინუს φ-ს, ხო? სადაც φ არის საწყისი ფაზა. ხოლო დელტა t დროის გასვლის შემდეგ x2 ტოლი იქნება a კოსინუს. ხო, ფაზა შეიცვლიდა, ხო, რადგანაც დრო გავიდა და დავუშვათ პირობითად აი ამ დროში, t მესამე დროში, ფაზა შეიცვალა რაღაც დელტა φ-ი. და ეხლა ეს დელტა φ რა იქნება? ეხლა თუ გავითვალისწინებთ, რომ კუთხური სიჩქარე განიმარტება როგორც ფაზის ცვლილება დელტა φ შეფარდებული იმ დროსთან, რა დროშიც ეს ცვლილება მოხდა. და აქედან ჩვენ რა გამოგვივა? ჩვენ გამოგვივა, რომ დელტა φ ტოლი არის ომეგა დელტა t-ი. თუ გავითვალისწინებთ, რომ ომეგა არის მეორე მხრივ 2π შეფარდებული t-სთან, ხოლო დელტა t მოცემულობით არის t მესამედი. მივიღებთ, რომ დელტა φ ტოლი ყოფილა 2π მესამედის. შესაბამისად, მოდით ჩავსვათ ახლა აქ, რას მივიღებთ? ესე იგი მივიღებთ, რომ ეს ტოლი არის a კოსინუს φ-ს პლუს 2π მესამედი. ნუ საიდანაც ზოგადად გავლილი მანძილისთვის მივიღებთ, რომ ეს უდრის x1 მინუს x2. ხო? ეს ტოლი იქნება x1 არის a კოსინუს φ, კიდე გამოაკლდება x2, რომელიც აი აქ გვაქვს ნაპოვნი a კოსინუს φ-ს პლუს 2π მესამედი. მოით ახლა ეს არგუმენტის ჯამის ფორმულით გავშალოთ, რა გვექნება? ეს ტოლი იქნება a კოსინუს φ-ს მინუს a ჯერ კოსინუს φ კოსინუს 2π მესამედი მინუს სინუს φ სინუს 2π მესამედი, ხო? ეს ფრხილებიც მოუშალოთ, მაშინ აქ ნიშანი შეიცვლება, ხო? ეს ტოლი არის, ეს ტოლი იქნება. ახლა თუ გავითვალისწინებთ ჩვენ, რომ ჯერ დავწეროთ, მოდით a კოსინუს φ-ს მინუს კოსინუსი 2π მესამედზე არის მინუს 1/2 ტოლი, ამიტომ აქ რომ მინუსი არის გაპლიუსდება და დაგვრჩება პლუს კიდე 1/2 a კოსინუს φ. ამას კიდე დაემატება სინუს რაც შეეხება სინუსი 2π მესამედზე არის ფესვის 3 ორთან, ხო? ფესვის 3/2 სინუს φ. ეს ტოლი იქნება a კოსინუს φ-ს რო კიდე 1/2 a კოსინუს φ დაემატება, მივიღებთ 3/2. მოდით ასე გავაკეთოთ, a გავიტანოთ ფრხილებს გარეთ. ყველა წევრში a შედის, აქ გამოგვრჩა როგორც ჩანს. აქ გამოგვრჩა a გამოგვჩენია ფრხილი რო გავხსენით. აზეც ხო უნდა გაგვემრავლებინა და ატომაც გამოგვრჩა აქ. a გავიტანოთ ფრხილებს გარეთ და ფრხილებში დაგვრჩება 3/2 კოსინუს φ-ს პლუს ფესვის 3/2 სინუს φ. ასეთი გამოსახულება, ანუ ეს ის საზოგადოდ აი ასეთი სახით არის წარმოდგენილი, გავლილი მანძილი. მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს მაქსიმალური მნიშვნელობა. ნუ ესი არის ახლა დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ φ-ზე და ფაქტურად ჩვენ გვაქვს ექსტრემუმის ამოცანა. ექსტრემუმის პირობა არის იმისთვის, რომ ფუნქციას მაქსიმალური მნიშვნელობა ჰქონდეს,
მისი წარმოებული შესაბამისი არგუმენტით მაქსიმალურ ექსტრემუმის წერტილში, ნუ ხან კრიტიკულ წერტილს ეძახიან ხოლმე, ხან სტაციონარულ წერტილს, არ აქვს მნიშვნელობა, რას დაუძახებთ. ნუ გარკვეული განსხვავებიც არის მაგას შორის, მაგრამ მაგას დავანებოთ თავი. ესე იგი, სტაციონარულ წერტილს ვეძებთ, პირობა იქნება ასეთი, ესე იგი, ds დელტა dφ წარმოებული გავლილი მანძილის φ-ი ტოლი უნდა იყოს 0-ის მაქსიმალურ წერტილში, როგორც ფუნქციას ისე რომ შევხედოთ, ხო? ხო და გავაწარმოოთ მოდით აი ეს გამოსახულება φ-ი. φ-ი ამის გაწარმოება რას მოგცემს ახლა? φ-ი თუ გავაწარმოებ 3/2 და a მუდმივი არის, მოდით დავაკეთოთ ეს. ესე იგი გვექნება d-dφ. ეს ჩავსვათ უბრალოდ, აი ეს გამოსახულება ჩავსვათ, ეს ის მაგივრად. a 3/2 კოსინუს φ-ის პლუს ფ-ის 3/2 სინუს φ. ნუ a მუდმივი არის, შეგვიძლია გარეთ გავიტანოთ, აქ გავიტანოთ, არ არის პრობლემა, წარმოებულის ნიშნის გარეთ. და რა დაგვრჩება, ესე იგი 3/2 ეს უდრის 3/2-ის მუდმივია 3/2 a და კოსინუსის წარმოებული არის კოსინუს მინუს სინუსი, ამიტომ აქ მინუსი დაждდება, მინუს სინუს φ გვექნება. ამას კიდე დაემატება ფ-ის 3/2-ის წარმოებულის ნიშნის გარეთ გავა, ფ-ის 3/2 a სინუსის წარმოებული არის კოსინუს φ. და ეს უნდა გავუტოლოთ ახლა ჩვენ ნულს, ხო? ნულს თუ გავუტოლებთ, რა გამოგვივა? ეს აების შეგვეკვეცება, შეგვიძლია ესორებით შეგვეკვეცება და გამოგვდის ჩვენ შემდეგი გამოსახულება აქედან. ჩვენ ვიღებთ, რომ ფ-ის 3 კოსინუს φ-ის მინუს 3 სინუს φ ტოლი ყოფილა 0-ის. აქედან მინუს 3 სინუს φ გადავიტანოთ ტოლობის მარჯვნივ, გვექნება ასეთი გამოსახულება. ტოლობის ორივე მხარე გავყოთ კოსინუსზე, ესე იგი აქედან გამოდის, რომ სინუს φ შეფარდებული კოსინუს φ-ზე ტოლი არის ფ-ის 3 შეფარდებული 2-თან. სინუს φ კოსინუს φ-ზე არის ტანგენსი, ტანგენს φ და ტანგენსი ფ-ის 3 2-ზე არის 30 გრადუსზე. აქედან ჩვენ ვასვით, რომ φ მარტო 30 გრადუსზე არ არის, მაგრამ ნუ შეგვიძლია საწყის ფაზად ავიღოთ ჩვენ 30 გრადუსი. 30 გრადუსი. კი ბატონო, 30 გრადუსი ყოფილა φ. თუ φ არის 30 გრადუსი, ნუ π6-დი სხვა სიტყვებით, ხო, π6-დი. აი ჩავსვათ, აი რა გვექნება, ესე იგი, ეს ტოლი იქნება a ჯერ 3/2 გამრავლებული კოსინუს φ არის π6-დი. კოსინუს π6 30 გრადუსი არის ფ-ის 3/2. კიდე დაემატება ფ-ის 3/2 ჯერ სინუსი 30-ზე არის 1/2, ხო? და რას მივიღებთ, ესე იგი? a ჯერ 3 ფ-ის 3/4-ს კიდე 1 ფ-ის 3/4 ემატება 4 ფ-ის 3/4 გამოგდის. ესენი მოკვეცება და საბოლოოდ ჩვენ გამოგვივიდა, რომ ეს მაქსიმუმი ტოლი ყოფილა ფ-ის 3 100. ასე ბატონო ჩემი. ნუ ეს ამოცანა, დაწყოლის ამოცანას არ გავს იმ გაგებით, რომ ჩვენ ახლა გამომდინარე იქიდან, რომ კოორდინატი იცვლება სინუსიდან კოსინუსით. კოორდინატი არის დროის არაწეფი ფუნქცია, ხო? შესაბამისად, დროის ნებისმიერ შუალედში სიჩქარე განსხვავებული აქვს. თუ სიჩქარე განსხვავებულია, სტანდარტული გზა და სტანდარტული მიდგომა, როცა ჩვენ განვიხილავთ წფითვანაბარ მოძრაობას ხოლმე, არ გამოგვადგება ამ ამოცანის ამოსახსნელად. ნუ დავწეროთ პასუხი, ესე იგი, საბოლოოდ რა გამოგვივიდა? a ფ-ის 3, პასუხი g.